ვიცით რა, ზუსტად 8 საათია ეხა ამოვედით და აგერა ვართ რა. თამაშს რამდენად გაყურებინებთ არ ვიცი, მაგრამ ყველაფერს შევეცდები რა. იმენას რო დავჭექით მაშინ დაიწყეს, მაშინ ჩასტვინეს ზუსტად. შეჯერებით ამათ უი, ეს მანჩესტერის მეკარეა, ხო? მაგრად ხელოდა რა და ვერ ჩემოვედით, ძლივ შემოვედით. იმენა სამმაგი დაცვა გავიარეთ რაღაცები. 9 ჯერ დავასკანე რე ერთი ბილეთი, ძმაო, დავიღალე ბოლოს. რა კაი პასი იყო, გენაცვალეთ. ძალიან ცუდად დავიწყეთ უკვე. ოპა! კაია! კაია! მაგარი ცუდი შეცდომით ვიყავით. ბოდიში, ბოდიში. აი თავიდანვე ნიტოთ დავიწყეთ ჯერჯერობით და რა ვიცი, აუ რა ხმა რამდენზეა აქ. ამას noise cancellation შაურთავ მე, თორე ესე უფრო კაი იქნება წესით, რომ ყვირილი არ გაიგონო. ჯერჯერობით გვიტევენ, ხო? უხურია? მაგრა არ მეცალა ბიჭო. საქართველო! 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 დაინგრევა აქაურობა. უეჭველი თორე. აა ვაიმე რა გოლი გაგვიტანეს! არ ხოტო, ბიჭო, რა გოლი საიდან? რა გოლი გაიტანა? აი ეტყობოდა რომ რაღაც ნიტო სტარტი იყო რა, მაგრამ გოლს ეგრევე არ ველოდებოდი. ძალიან ცუდი ადგილიდან ახლა. მე ლუკას ვეუბნებოდი, ამას ვეუბნებოდი, რომ კაროჩე თამაშში უეჭველი 1-5 გოლი მაინც გავატეხო რა. არა, ეს იძახდა 1-2 მაქსიმუმო და აგე ეგ შენი ერთი. 1-2 იქნება. ეხლა 4 გოლი ჩვენ უნდა გავიტანოთ. ბიჭო, საიდან გახდა? გაამოყანე? ვინ ჩემი ყლე იყო, ვინც გაიტანაო? ყველაზე მაღალი ვიწყებ არის ახლა. საქართველო, საქართველო, საქართველო. აა, ძალიან ნიტო არის რა, ცუდი სტარტი იყო. მიდი გვარჩი! კაი ხარ! გააყოლა, კაია! მიდი! აი, მაღალი იყო ცოტა ბიჭო, მაღალი იყო ცოტა. სულ ოდნავ მაღალი იყო. კაი ხარ გვარა! უშე გენაცვალე მე! გულერს მოუდგან დედის მოდელი. აა. რა გინდა? უკვე ტვინს ყნავს. რას იძახიან არ ვიცი, მაგრამ ხო. შეთანხმები ყველაფერს. 1000%-იანი ძმა, ჩვენები არიან. მიდი ჟორჟი! მიდი მამა! აი! მიდი, აუ! აი ეს ჟორჟი როგორც ყოველთვის დუხზე არის ძმა. მეკარეზე პასი არ ქნა. კაი ხარ. არა, არა, მეკარეზე არ უნდა მიეცა ძმა, ბევრნი იყვნენ. ორნი. დაბერდი შენ ჩემა 36 წლის ხარ, პატარა ხო აღარა ხარ. მეც ვერ ვხედავ. მე სათვალე მჭირდება ვაფშე. ბიჭო. ბავშვობაში მენეჯერი იყო, წეპნები იყო იქ. ხო. არა ისე ხედავ. ყველა რაღაც ფიქი გააკეთა და ეგ დავინახე. რაღაცა გააკეთე. კვარას მეტი ვერავინ გააკეთებდა. აკეთებდა მაგრამ. არა, ეგ გოლმაგები დავიღე. თურქები სად არის? კაი თურქები. ჩვენი ქაბაბი ჭამია ხალხი ძმაო. არ არიან ცუდი ხალხი ეხლა. მომინდომენ სად თამაშს მოგებენ. ეგრე სად არის? აუ, კაი ქოჩო, არ დაკარგო ეგ რა. მარკინიოსი. ეს მარკინიოსი რო გვიზის გვერდზე თუ შეიძლება რომ დავაფიქსიროთ. კვარა საბალეშიკოდ არის ჩამოსული. ო, ეხა ბრაზილია შესვენებაზეა რა. მოდი. აუ, ირტმეინებიან, ბოზიშვილი ვიყო უკვე. შე ყლექალო შე! შე ჩემა ბათუმში მაინც არ გინდა ჩამოსვლა, ბოზიშვილი ვიყო, რას აკეთებ, ხო უნდა დაფიქრდე. ხო ეგრეა. ხო, იაშა, ტაქსის გარეთ ეს ვერ მოწვე. მოწე, ოღონდ ჩუმად. არა, ვერ მოწვე, არ უნდა მოწვე, ხშირად. ბაზარი არა. აა, ეგ ბაზარი არა. საქართველო! საქართველო! ბიჭო, ძალიან რისკავენ პასებს რა აქვევი. ძალიან რისკავენ პასებს ქვევით რა უკან დაცვაში. ვიდეოში გარისკონ რა პრობლემაა, მაგრამ შედეგი უნდა გამოიღოს მაგ რისკმა რა, ესე ჰაერზე რისკი არა რა, კაი. ვინა? აი ის ყლე იქნება, აი შუაში. გენაცვალე! ხოდვალი იყო. კაშია იყო? ვერ ვხედავ ძმო. ჩვენ ვიდეოს ვიღებთ. და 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 ნუ! და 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 და. აა, ეგ. მარკინიოსი საქართველოს გულშემატკივრობს ძმებო. არა. პა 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 მაგრამ ეშინი ოხ. 26. იქით უნდა იყოს, დიახ. ესაა 26? მე მაშინ 24, 25, 23 მაქვს რა. 23 და 25. და ჩემი ადგილი უნდა გაკითხოთ? მე მგონი, ხო. აი ორი რიგით ზევით არის. 23 მაქვს ვაკი კაცი იძახის და 23 ჩვენ გვაქვს ხო? მე-19 რიგი. აუ, ეხა ტელეფონის გათიშვა მიწევს. აძმაო აგე რა. ნუ ჩემ აბა მე რომელი მაქვს? მე მქონდა სამი ცალი ვიყოლები. აი ამის ზევით რიგი არის. პროსტა დავჭექი აქ რო დავინახე რომ სამი ადგილი იყო, მეგონა რომ ეს არის ჩვენები ზუსტად ორი რიგი ზევით არის. რიგებში გაურკვევლობა მოხდა. ხო. ვა, რა ვქნათ? ბიჭო, არა. ჩვენი ბილეთებიც დაკარგულია მაშინ. აიცა გავთიშავ ეხა ვიდეოს და იქ ნახავ რა. კაროჩე რიგებში რაღაც არეულობა იყო და ადგილებში და მაგის გამო მომიწია ეხა გამეთიშა და მივაბამ იმ ვიდეოს და ეგ იქნება რა ბოლო-ბოლო რა არ არის ეგ პრობლემა. ხო, მთლიანი უნდა გავაკეთო, აბა რა უნდა ვქნა. აბა მე არ ვამონტაჟებ, ხო იცი. ისე ვიღებ რა, მკიდია და ლუკას მოუწია წასვლა ჩვენგან არა და სამი ცალი ვიყოლები მქონდა ნაყიდი და 1.23 მქონდა 1.26 და რავი. არა, არა, გვიტევენ ბიჭო, კარგად გვიტევენ. პროსტა კაშია თამაშობს, რა ვიცი, პრაიმ ვან დაიკივით ბოდიში. აქ თუ კიდე ვინმე მოვიდა, არ ვიცი ძმაო ეხლა. წავიდეთ მერე და დავდგეთ იქ, ბოდიში. არა, მაგრა დავიღალეთ. ლუკა მივიდა სადმე ნეტა? ეხლა ახალი სადარდებელი მომეცა, ერთით ნოლს რო ვაგებთ ეგ არ მეყოლია მგონი. არა, აი ქვევით არის. და ზოლზე გავიდეთ თუ გინდა ბოდიში. სად მიდის ე? აა, ამას იქით უშვებენ თავისი ადგილი საითაც არის. მაგრამ ჩვენები სად არიან ბიჭო, მე ეგეც ვერ დავინახე. ჩვენებიც აქ უნდა იყვნენ. ბიჭო, ზევით არის შეჭემა. გადმოგიგზავნე მესენჯერზე და ზევით არის. ამები უკან ამოდი ის რო უკან ამოდი მესენჯერში გადმოგიგზავნე ჩემი ბილეთი. ორი რიგი ზევითა. 21 რიგი, 21 რიგი, ამოდი ზევით უკან. 21 რიგზე. ამოდი ზევით. ანუ ჩვენი რიგის ზევით, ორი რიგი ზევით, 21 რიგში ამოდი. 32 ადგილზე. 21 რიგი, 32 ადგილი. 21 რიგი, 32 ადგილი. ბილეთი გადმოგიგზავნე მესენჯერზე. წამო გავიდეთ და მაგასთან ერთად დავჯდეთ იქ. აი, დატოვა. ე, შეყრევ, შე! კაი, მე ვერ ვხედავ, მაგრამ ალბათ მოასწრო. ანუ აქედან ანუ რო ახვალ აქედან ახლოს არის. 1.7 რო. არა, 32 არის, ჩაგიგდე მესენჯერში ჩაგიგდე, მესენჯერშია. მესენჯერი გახსენე, მესენჯერი ნახე. მესენჯერი გახსენე, მესენჯერი ნახე. აა, კაროჩე, ძალიან ცუდი თამაში გვაქვს ჯერჯერობით რა, რომელი მე-14 წუთი, თუ რომელი წუთი. ბიჭო, გესმის? 21 რიგში არის. აუ, ამან ხომ მოტყნა პირმა. ხო, 21, 32 ადგილი. არ არის შეჩემა ბოლოში 46 და ახლოს ვიყავი მე-13 წუთი არის. აი აგ ირა 32. ცარიელია ეგ ადგილი თან მე მგონი სამი ადგილია ცარიელი და უთხარი ეგეთ თუ რამე ავიდე. მაგრამ სამი ადგილი ცარიელი და მერე ამოვა. ხო, 32. 21 რიგის 32. შეგენაცვალე რა კაი. მაგაზე კარგად არ გექნას არაფერი ჩემო ძმა. წეღან ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ სამი ცალი მაქვს ნაყიდ მართლა გეფწირ. პროსტა ამერი ალბათ რა. აა, საღო, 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 საღო. აი ბიჭო, საღო. იურიკო კარგად თამაშობს. აი, ყლეო! ეგ მარათია ძმა. მიდი! კაი ხარ! მიდი! პირველი იმას ბარათი მიცეს მოზიშვილი ვიყოთ, ო. გოლი! მიდით ბიჭო, ეხლა კაი შეტევაა და გაიტანეთ. პროსტა ვიდეოს გამოჩენაში არ შეიძლება მერე შეიძლება დამბლოკონ და დამბლოკავენ. YouTube-ზე დამბლოკავენ. სანაკრებო თამაშებზე და UEFA-ს რაღაცებზე ბლოკია ეგრე. დამასლოკინა ბოდიში. პასი! მე პასია. კაია ეგ, ჩააბრუნე ეხა. მიდი! ვაიმე! რა კაი შანსი იყო ბიჭო. აპა ეხა ყლებაზარი არ დაიწყო ძმა. გადააგდე ჰა, მოკვდე. რა სიმულიანტები არიან ბიჭო. ნაგოები. ხელი ჩაიქნია ბოლოს ჩვენზე. რა დაემართა იმას, მაინც ვერ გავიგე. არაფერი, ის სიმულიანტა. სიმულიანტა. რამდენი ხანი ის სიმულიანტა იქ ვერ მორჩა. საღოლ, მალადეც. არ არის ბურთის დაბრუნება პატარა საქმეა. მიდი ჟორჟ, აი ბიჭო. აი როგორ. ჩემში რო არ მყავს რა არც კიდე და არ ჩავყევი. კი, ნახევარდაც 21. მალე, მალე! დიდი გვარა! გააყოლე ბიჭო! პეპე! რამდენი შეტევა უნდა ჩაშალოს ძმაო, რომ ბალათი მიწე? სირცხვილია. სირცხვილია ძმაო, სირცხვილია. ყოფილი შევაწმინდეთ ძალიან კოლექტიურად და ჭკვიანურად, ისე რომ ვერავინ ვერაფერს ვერ მიხვდა. მაგრაც ხელი. უი, ორივე წითლები და თეთრებია. მიდი ზუკა. მიდი ზურიკაო. მიდი ზუკა. კოჭორას იგრევი, კოჭორა გაიგორე, ხო? მართლა ქოჩორას დაუგორე. რატომ მაგარი უდარი იყო, სადამდე არ დაეცა? ტექნიკური ჯობდა მე მგონი მან. რა. უდარს. კი, ყველა ვერ. ვაფშე მან პასი ჯობდა როგორი, იცი, დარტყმას რო აპირებდა. პასი, კაროჩე. არ დანახე რაღაცა. გადავიდნენ რეალში და გადაიჯეს თავზე მყლე თურქები. აი ბიჭი! ოპა! აა! უარ ხანდო! პროსტა იქ დაკარგა სისხლი, მე კაცია. ბაინდერი დგას ხო კაროჩე? დროზე, ცენტრი, დროზე, დროზე. ნახე ბაინდერი დგას. ერთი ეგ მაინტერესებს, მეტი არაფერი. იმიტომ რომ ეგ თუ ამოვტენით შეჭი. ახლა გოლმა კეტი აჭირა. ოპა, კაი გზა! მიდი გვარა! ე ბიჭო! კაი ხარ, კაი ხარ. ოპა, ეგ მცველი გააყვითლეს უკვე. ორჯერ არ მისვა ბიჭო. გაიტანეთ რა. ცუდად არიან განლაგებულები მე მგონი. აი, კაროჩე კაცი უნდა რომ ქოჩორასთან ქოჩორასთან შეირბინოს ვიღაცამ, ხო. კაცი რო გავიდეს და ქოჩორას შეიძლება და მერე უკან დაბრუნდება. ხო, ეგ იყო ნაღდი? ვაიმე, აუ რა ილუზია იყო იმენაც. ხო, მაგარი ჩაატარა. აუ რა გარისკა ბიჭო. საღო ძმა. დაინახა, დაინახა. რვა კაცით უტევთ ბიჭო. ვაიმე! აუ დაარტყი ჟორჟ რა, დაარტყი რა. ტექნიკური იყო, შეჩემა მახვილი კუთხე იყო რა. დაერტყა მაინც. ჟორჟია შეჩემა ის ხო არა? ხო, მაგრამ მახვილი კუთხე იყო რა. მერე რა? დაარტყი რა ბურთი რო გადი. ახლოძელთან ჟორჟია? ხო, ახლოძელთან ჟორჟია. ვახ, გრძელი იყო ძმაო. შეკილი დგას კარში. კაი ხარ ქოჩო. კაი შეგენაცვალე რა კაი გადატანა. ჩეკირი საშ. ვინა? ჩეკირი. სადაურია? აა, ჩეკირი. სადაურია თქო, რა მაგარი კითხვა და. ანუ სად თამაშობს ხო? რა კაი გადაჭრა იყო და როგორ ვერ დაიჭირა. ვიცი რა. როცა ვიკითხე, ვერ მივხვდი, ცეკირია. აი რას ნიშნავს, როცა დიდი ხანი გაქვს ვიდეოზე პაუზა. რას? დიდი ხანი. ოპა! მიდი გვარა! აუ რა იტრიალა ძმა ამ ბიჭო მაგარი აპასნი გუნდია კონტრატაკაზე რა. კაი ხარ! არაფერზე ჯარიმას ადევს ძმა. კაი მსაჯია. აუ ჰაკანა. ამის დარტყმები არ მევასება, არ დაარი ბიჭო. აი მილანში და ინტერში რო აქვს ნათამაშები, კაცს უკვე всё იყლეა რა. აუ ორივეში. აუ ერთი. ანუ აუ გადასული როა ერთი და მეორე. ზლატანი ყლია. ზლატანი არ გადასულა ინტერი და მილანი. ეგრე იუვეში თუ თამაშია ეს. ზლატანი მაგარი კაცი. კაროჩე ჯანხან ოღლუა. ე აფსაიდია, აფსაიდი. თამაშგარეა ხალხო ნუ გიხარიათ. ხალხო თამაშგარე იყო მაინც. თამაშგარე იყო მაინც. წინასწარ ნუ გიხარიათ. ჯასტინ ეს. სად დაინახე? არა ჩანდა ეხლა. მის გამიუვიდა. არა, რო დაეცა მაგ მომენტში შეეხო ჩვენიანი და ვინ იყო ვერ დავინახე, თორე გეტყობი. მაშინ ხო არ დაარტყეს, არაფერი არ გამოყარა, არ უნდა შენც რომ მაგარი. ო არა ბოლომდე ამათ უბრალოდ ლელოების დადება რა. ლელოების დადება, სადა? დავდით მე იმას. დავდით. ვერ ქვაც ქნას, მაგრამ ერთი სამი ცალი რო დავდოთ თუ შეიძლება? შეკვეთა მიღებულია. უცებ რო არ საიდან ის 21-0 იცით რა. კაია, კაია, კაია. ახ, მაგრამ აუ რა კაი პასია. მიდი გვარა. აი, ბიჭო რა თქვენ რა ქენით იცი? აბა რა ეყოლება ბიჭო. თქვენ რა ქენით იცი პარალელურად თამაში ჩანაწერი ჩართეთ რომ დაამუღამოთ რას უყურებთ რა. ჩვენ რაზე რა რეაქცია გვაქვს და უფრო გაგისწორდება. დავამთქნავ. ვახ! ჩამოიღე. არ იყო ეგ კაი იდეა, მაგრამ მაინც. ფლანგზე ეგრე. ეგრევე ზუკას. მიდი ზურიკო, გაართულე. ცენტრში. იასი. კვარა იქით არის დარჩენილი. კვარა რა ვიცი, 9 პოზიციას თამაშობს ესე. მეკარე უჭირს და მარჯვენა მცველი. თავს ყველგან თამაშობს. დაჟე მარცხენა მცველზეც. მარცხენა მცველზე თამაშობს ხოლმე ჩვეულებრივ. ეხლა რა გინდოდა ეგ? აი ეგ მოიგონე ეხლა რა. კაშო იყო? არა, კაშო იყო. ლოჩო იყო. ლოჩო აქეთ არ დგას კაცი. არა, ეგ ლოჩო იყო, ლოჩო აქეთ არ არა, ეგ ცუდი რაღაცა იყო, ეგ ცუდი ზაფხოდი იყო, არ უნდა გვექნა. ლობჟანიძე იქნებოდა, თუ ლობჟანიძე არ დგას ვაფშე. ვერ ვხედავ ძმა. დობლიშიძე იყო. ვინა? დობლიშიძე იყო. არა? ვერ დავიჯერებ. ეგეთები არ ახასიათებს ხოლმე საბას. ძალიან გაწუხებთ ალბათ ხმაური, მაგრამ ეგ არაფერი გვაპატიებთ რა, ესე. კაი გადასაღებია.. რა წვდიან? მეტი აგრესია, მეტი აგრესია. რამე ჩენთები უნდა დავწეროთ რა. აუ, ბურთი დაგვიჭირეს ძალიან ეს ბოლო პერიოდია. გათიშე ეგ, მან მალე იქნება, აი ისახება. არ დააწყაფუნო შეჩემა, გოლი გავიდაო. ეხლა რომ ფლეშ სკორზე ამას მიუვიდეს მათლიკაში. გოლია. აა, რა პასი გააჩნია? ნახევარ დაცვაში მჯობნიან, იმიტომ რომ არავინ არ ყავს რა. არავინ არ გვაკლია რა, თვითეც გვაკლია და ჩაქვეც გვაკლია, ორივე ძალიან გვაკლია. მენტალურადაც რთულია ეგენი რო გაკლებიან, უცებ რო გიწევს. კაროჩე, პირველი ტაიმი ესე თუ დასრულდა, მეორეს ვეღარ გადავიღებ, მე ეგეთ სულით. ენერგია არ მაქვს მაგის ფიქრის. ეხლა თან იმაზე ვფიქრობ ხელში რომ ეს მიჭირავს და თან კიდე რამე შეტევა როგორ უნდა დაისახოს. მე კი არ მომისმენს სავარაუდოდ ვილის სანიოლი, მაგრამ თუ კიდე შემიძლია ეგრევე დაგაკავშირებ. პროსტა აქედან არ ვიცი რამდენად გაიგებს. ნომერი მომეც. WhatsApp-ში მივწერ. ვილი მარტო ვიჩატში. ლუკა ისე უყურებს ფეხბურთს გეგონება ის რა გაბრაზებული არის იმას ლუკას გამოვაჩენე. ლუკას ვეღარ გამოვაჩენე, ძალიან ბევრი ხალხია. ქნება არ უნდათ გამოჩენილი. დიდი მარკინიოსი სიმღერე. კაი, ჯარიმა, რა იყო. გაიჭირე ეს ცოტა ხანი ილაპარაკე ახლა ვაფშე. აჰა. ილაპარაკე, შენ ილაპარაკე. ყველაზე მეტად რაც მეზარება, იმას მაკეთებინებ სეზონში. კაი, მე ეხლა ვაიმე რა კაი იყო, მაგრამ ლუქა უტაძე სავარაუდოდ პარქსაიდში იყო. ჩემი აზრით ტელეფონის ჭერა ეზარება ამას, იმიტომ რომ მეტი არაფერი უსმიან რაც მე ვეცი იმისა. ვაფშე ბოიმია რა. არ უნდა ცნობილობა და იჯდეს და იყოს იმუშაოს ოფისში. რაც არ ის მეყოფის შენ. მაგა სულ დამავიწყდა. მე და რა ქვია მარკინიოს? ზურია რო ერქვას, ზურია მარკინიოსი. ზურია არ ერქვა. ო, ეგ ცუდი იყო. ეგ ცუდი იყო. გუნდში ჩაარტყა რამე. ფეხბურთია ხან გუნდში მოგვწევა, ხან სურში. ბიჭო, შენ რო ჩამარტყი ორჯერ ფეხში, დღემდე მტკივნეს. გადამაყოლა ძმა. ნერვიულობ? დავარ. მეზიზღება რო ვაგებთ. ეგ ჯარიმაა, ძმაკაც. ეგ ჯარიმაა, პროსტა ყველა ვერსიაში ჯარიმაა. სადაური მსაჯია. მიდი მაგ საიტზე ხო იყავი და ბარემ. მანდ არ იქნება. აი მანდ იყო. აა დანიელე მასა არის, ვაიმე. აუ რა კაი პასი გააკეთა რა. მაგრა თამაშობენ, არ არიან ესენი სუსტი ნაკრები რა. პროსტა ამათ ორში ერთი თამაში თუ ვერ მოუგეთ, ვერ გავალთ რა. დაჟე ჩვენ დაგვაჯარიმა ძმა? კი, ჩვენი იყო აშკარად. აუ ჯარიმი ჩვენ. რას. მერე იქით გადავიდეთ რა. ან შეიძლება ეხა ჩადიან, ნუ დალიან. რა ეგეც მე. და რომ ბევრი ჩადის და რატო ჩადიან მე მაგას ვერ. ძო მობეზრდათ თამაში უკვე? არა მგონი. აბა რა რიგის გამოა, რიგი რო არ იყოს მაგის გამო ჩადიან ბიჭო გამოყოლებული. ვა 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 ვა. ვერა, ვერ ვშვებით, ვერა. არა ვიზამთ. წეღან ვიდეო რო გავთიშე, ტელეფონში უნდა მენახებინა ის ბილეთები და მაგიტო გავთიშე. არ გეგონოთ რამე ისა რა. იქ წვეტა არის რა რაღაცა სამწუთიანი დაახლოებით და მერე ეგრევე გავაგრძელებ. ისე რომ რეალობა რეალურია ისე. არა ძალიან ცუდად მაგრამ ვთამაშობ. მოუხევ გამომწერებს რა მოგამი რა აკეთებ ამას, ანუ მონტაჟის გარეშე. იმიტომ რომ არაფერი ის არ იყოს რა, აი დადგმული და ეგეთ ყლებობა რო არ იყოს. ანუ ბუნებრივი ვარ და მინდა რომ ეგ ბუნებრივობა დაფასდეს რო ხან კი, მაგრამ რატო აიძულებ რომ საათნახევარი ყიდო? ბიჭო არ ვავის არაფერს არ ვაიძულებ, კაკნას ეგაა რა. მე იმას არ ვეუბნები რომ არხი გამოიწერეთ, მაგას არ ვიძახი. კიდე. მე გეტყვით გამოიწერეთ ამას და დაალაიქეთ. აა საღოლ ზურიამ ისე თქვა, კაროჩე, შეგიძლიათ გაასტიკეროთ ამოჭრათ და ერთმანეთს გაუგზავნოთ. სამეგობრო ჩატებში. 35 წუთი არის უკვე და ჯერჯერობით ვერა, ნუ ინდივიდუალურად აი ეს აღარ იყო ეხა ძმა. ამაზე შეგვიძლია ვედაოთ. ამაზე ეს სადაო იყო, მართლა სადაო იყო. და რა კაი ფორმით ვარ წამო. ეს ფორმა ხო იცი რომელია? ერთ-ერთი პირველი ფორმა არის ეს. ერთ-ერთი არა, პირველია. დაჟე პირველი ფორმა. საქართველო თავისი ისქნა, დამოუკიდებლობა რომ მოიპოვა, წააწერეს პროსტა საქართველო. ჩანს ეს. და მსუქანი ვარ და მაგიტო ჯობია რომ არ ნახოთ, კარგი. აი ვა, ეს შეცდომა იყო? არა, მე ცადია. მართლა? ეპა, კაი ხარ? მიდი ჟორჟი! აი ეს ხალხი, აი იმ ხალხის ადგილას მინდა რომ ვიყო და რა უნდა გავაკეთო ცხოვრებაში. ექიმები არიან? დიმა უნდა იყოს შაშა. დიმა? ახე რვა კაცში იყო მარტო. ქოჩო, გამოიხედი ახე ქოჩო. არა, არა, იქით იყო პასუხი. მიდი ხვიჩ. ცენტრში რა. შედი ცოტა. ეგრევე ცენტრში მალევე კაი ხარ. არა, ეგ აღარ მინდა რა. აფსაიდში რო უნდა დატოვონ ხელოვნურ აფსაიდს რო ქმნიან. ჩვენ მსოფლიო ჩემპიონატის მიღმა გვინდა დავტოვოთ და ჩეჩემა ამათ აფსაიდშიც აღარ დაგვტოვონ. აუ ხო შეიყავით უკვე ძმაო მართლა რა. ყველა ქართველი სამკურნალო თურქეთში დადის და რატომ ეწვნებათ ამათ დედისმუდელი აქ? ეს არის იქაური დინამოს ექიმი ისეც. იქაური დინამოს გალათასარაის ექიმი არის. თუ ფენერბაღჩეს. ერთი ხოია ეგ. ან ბეშიქტაშის. ბიჭო, ბეშიქტაში უფრო ტიტულოვანი კლუბია თუ გალათასარაი? ბიჭო, ბოლო პერიოდში უკვე გალამ გადაასწრო ყველა ვარიანტში. არა, მანამდე ფენერბაღჩე და მანამდე ფენერი და ბეშიქტაში. იმიტომ რომ როგორც ვიცი, ანუ აგრას ანუ ეხა ხას ვიყავით თან სტამბოლში და უფრო მეტი ბეშიქტაშის გულშემატკივარი კი, ბეშიქტაში უფრო თესლი გუნდი იყო. სულ. მაგრამ ეხა ფეხბურთელების კლასით გალამ ძალიან გადააჯობა რა. ქული უფრო მეტი ჩაიდო რა. და პატარა პოდკასტივით გამოგვდის? მაგრა გამიკვირდა? არაფერია გასაკვირი. ანუ არა, მე რო ვაკეთებ, მე გასაგებია რო ვაკეთებ. არა, სხვაც რო აკეთებს უკვე მიკვირს. ხო სასიამოვნოდ მიკვირს. ხო, სასიამოვნოდ მიკვირს, რომ ქართული გოგოები ფლეშ სკორზე არიან დარეგისტრირებულები და მაი გეიმებში აქვთ მონიშნული ეს და ლიტვა ისა რაღაცა. ლუქსემბურგი, ჩრდილოეთ ირლანდია. მეტი აგრესია. მეტი აგრესია. ქოჩო, არ აწიე თავი, კაი ბიჭი. მაღალია? არა. არა, კაია. კაი ბიჭი! აუ რა ბურთი ჩამოიღო ბიჭო. აუ მიდი ეგრევე ფლანგზე. კაი ხარ. ფლანგზე ბიჭო, მიდი პროზე. აუ რაღაცა ეხა იმედის მომცემი გათამაშება არის. მიდი ხვიჩ. ეგ არ შეიძლება დაეჭირო. იცი ჩვენი რა არის? რაზე ბიჭო, რაზე შენი დედა გამეორე შენ დედა შემეცი მე, გამეორე. უ შენ გამეორეთ ვერ დავინახე რა მოხდა ძმო. ნაბოზარი ეს. რაზე მიგვცა მაგრამ? შენი ბარათიღა გვაკლა აი. გოლის ნუ ლუკა სად გაქვს? ამასობაში ლუკა გაქვს. აქვე იქნება სადმე. იქ აღარ არის ყოველ შემთხვევაში. ლუკა დავკარგეთ მეგობრებო, შეიძლება სახლშიც იყოს უკვე. აუ რანაირად მოა. ეგ ბარათია ეხა რას ჩა. ეგ ბარათია ეხა რატო აკეთებ? გაიჭრნენ უკვე ჩვენები. ბიჭო, ანუ ისე გვიჭირს რომ ნახე, წიტაიშვილი ყავს შემოყვანილი. ბიჭო, წიტაიშვილი არაა ცუდი იგროკი, თან ეხა მეტში კარგად დაიწყო და ეხა რა გინდა? მუდმივი სათამაშო დრო აქვს? ამას კარგად ითამაშეს. ვისთან არ მახსოვს, პარისთან მე მგონი. სენ-ჟერმენთან არა, ოღონდ პროსტა პარიზი იყო. ბიჭო, კი წააგეთ. ვიღაცა ყავდათ სანე იყო რა. სანე? ხო, გვარი სანე ქონდა. ორ ლეროი არ იყო. ხო, არა. პირველ თავიდან გოლი გაიტანა. მერე პენალი აიკიდა ოღონდ ამათ კარში. და მერე გააგდეს. ანუ მერე ყვითელი მიიღო და მერე ყვითელი, მეორე ყვითელი კი არა, ეგრევე წითელი მიიღო. მარტო ვითამაშეთ, მაგრამ. სანე. ხო, ვიღაც სანეს. ს სანე ეწერა. აშკარად ცუდი იდეა იყო ვიდეოს გადაღება. 0-2 არ საიდან ძმო. ეხა რავი, მე კი გავთიშავ ამ ვიდეოს, რომ უკეთეს ვუყურო, მაგრამ ძალიან დიდი ბოდიში, იმიტომ რომ ენერგია არ მაქვს მართლა ეხა უკვე გავჭედავ. ეს თამაში როგორც მინიმუმ ფრე უნდა დავამთავროთ. მოდი აქვე ვიტყვი. თორე დაგვენძრეო. ორი ზედმეტია. 2-0-ის თამაში არ არის, ჩვენ ვუტევთ, მაგრამ ჩვენ რო შანსებს არ ვიყენებთ, მერე ეგაა შედეგი. არ ვიმსახურებთ ნამდვილად. საქართველოს ნაკრების კარში გატანილი გოლის ავტორია ქევენ მართულთო. მანამდე რაღაც დავინახე, რომ პროსტა თამაშის წესების დარღვევა. ალტინტოპიო, ბიჭო, ალტინტოპიო. გვარია ჩართული საქმეში? იმიტომ რომ მანამდე რაღაც დავინახე, რომ თამაშის წესების დარღვევა იყო თვითონ. გაუქრიე რა. ანუ ეგ გოლი იყო ეხა. ხო, მაგრამ მანამდე რაღაც გავდა თამაშის წესების დარღვევას. სერიოზულად ნუ უყურებ. ანუ ეგ გოლი იყო ვიცი. მე მგონი ჯარიმა. არა, არა. რა უხსნის იმას ეხა რომ რატო ჩაითვალა გოლი. ანუ ჩათვალა? ჩათვლილია რა ფაქტობრივად. ნეტა ისეთი რამე იყოს ვაფშე წითელი რომ მისცენ და გოლი. აა. არა, ეტყობოდა იმას თან რომ მივიდა ასახსნელად უკვე ჩვენ კაპიტანს რო უხსნის რაღაცას, ესე იგი ჩაითვალა. დღეს ძალიან ცუდი დღე გვაქვს ქართველებს, აი. ნახევარ დაცვაში უფრო ცუდი. არა, ნაკრები. კალათბურთი, ჯერ. აქეთ ამოგებდო რო ხელში მაინც დაგვეჭერა. რა უდარით დაარტყა იმისკენ ჩვენი ბენჩისკენ ნაბოზარი. ბენჩია აქეთ? ხო. არა, ჩვენი ბენჩი არა. კი, ჩვენი ბენჩი. ჩვენები თურქიო აწერია. მართლა, სად? აგერ იმათ თურქიო წერია. სად? იმათი ბენჩია. აგერ უკან მაისურებზე თურქიო წერია. აუ, ეს რა ყლეობებს ხედავს ჩემი კარგი მე. მიდი რა. აი, ისე ჩემა, კაი მოდი. არ მოწიო აქ? ჯერ არ მოწიო, მოვწიოთ მერე იქ. ლუკა ხომ უნდა მოძებნო კაცო. აუ არა, იმენა ყველანაირი ხასიათი გამიფუჭდა ეხლა. 15 წუთიანი შესვენება ამათზე მეტად ეხლა მე მჭირდება მოგიშვილო. აუ რა მოტყანი ტვინი ბიჭო. ე. დანიელე მასა. აუ ეხლა გავბრაზდი ბიჭო, ვაფშე არ საიდან გაგვიტანეს გოლი. მაგარი გოლი იყო, იმე თამაშზეც არ ვიყავი კონცენტრირებული, რაღაცა ჩვეულებრივი ის იყო მომენტი. რა როგორ გავიდა? გავიდა, გავიდა. აა. აი, მამასიტა. კაი ხარ? წაიღე ბიჭო. არა, არა, არა. ეგ აფსაიდში ხართ ყველანი მან რო იცოდ. შენ მოგიტყან დედის მიტალი ჩემო ძმა. თან ბურთი დაიჭირა. ოპა! ინდივიდუალურს უნდა მივაწვეთ მაინც რა გვინდა არ გვინდა რა. როცა ესეთი ინდივიდუალისტები გვყავს. აუ ჩაკვე რო გყავდეს ეხა აი პროსტა შემრბენი ხო არის? ვისწე? ვინაა ნუკრი? რევიშვილს ხო არ წე, ნუკრი რევიშვილი. ორი წუთი დაამატ. მიდი! აა! მატჩის პირველ ნახევარს დამატა ორი წუთი. უპირველეს ორი შეშფოთებული. აუ რა იარა? აა, დაარტყი! ე! ხელი იყო ბიჭო! ხელი იყო ბიჭო! ხელზე მოხვდა! უეჭველი ხელი იყო ძმა! ხელზე მოხვდა დავინახე! ხელზე მოხვდა ბიჭო დავინახე! ხელი იყო! არაო, ჩემი კარგი მომტყან, ხო? ხელზე მოხვდა შენი ბექა შევიცი. არა და იყო აი. ხელზე მოხვდა დავინახე ბიჭო. ო მერე რო ეს სული მაგ გამეორება ვნახოთ. ნელა ტყუილა ვატრაგებთ. მიდი! შეაყოლე მალევე ბიჭო. კაია! ვაიმე! ვაიმე! აუ გიო რა ხელი! ვაიმე! აუ რა ქნა ლოჩო ბიჭო? წეღან საბა მეუბნებოდა ლოჩოს გოლი დაწერეო. მართლა? ეხლა რო დამეწერა ხო გამოვყლევდი. აუ რა ხელი ბიჭო გიო. ლუკა ქვია შე ჩემ. ლუკა ლოჩოშვილი? გიო ლოჩოშვილი. ლუკა ქვია. რა ქენი გიო? გიო მარტივია შე ჩემ საქართველოში. აუ ჩემს უკან ვიღაცებს მე მგონი მეტი უწერიათ და მაგრა ყლეზე კიდიათ საქართველოს ნაკრები და მაგრამ აღიზიანებთ. ოღონდ ჩემ უკან რიგში არა, 1 3 4 რიგის უკან არიან. ყვირილი მესმის მარტო. ესე მსოფლიოზე კი არა, სახლში ვერ მივალ. მშვიდად. კაროჩე წავალ მე ხალხო და რავი, იმედია უკეთესი შედეგით დასრულდა თამაში და ამან მკლეობას არ უყურებთ იცი. ჩაჯმული რო ვძივარ უფრო კიდე.